მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწვევთ ერთულოვნების სალონში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენიდან 100 წელი გავიდა და აი მნიშვნელოვან საკითხებზე სასაუბრო ჩვენ დღეს მოვიწვიეთ მანგლისისა და თეთრიწყაროს მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, რომელიც გახლავთ რეალური ისტორიის დამდგენი, საპატრიარქოს მუდმივმოქმედი კომისიის თავმჯდომარე, ისტორიის დოქტორი, სრული პროფესორი. ბატონი ელდარ ბუბულაშვილი, ისტორიის დოქტორი, პროფესორი და ქალბატონი მედია ბენდელიანი, ასევე ისტორიის დოქტორი, პროფესორი. გადაცემას უძღვება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. მეუფე, დაგლოცეთ და ალბათ დავიწყოთ იმ მოვლენიდან, თუ როგორ დაიკარგა ეს ავტოკეფალია. სიყვარულით გლოცავთ, მოგესალმებით. ჭეშმარიტად არის ძალზე დიდი და მნიშვნელოვანი თარიღი, როგორც ჩვენ აღნიშნეთ და აღნიშნავთ ჩვენი წმინდა ეკლესია, წმინდა სინოდმა დაადგინა, გამოიტანა დადგენილება, რომ აღნიშნოს წელს ავტოკეფალიის 100 წლისთავი. ჩვენი უწმინდესი პატრიარქის ენტრონიზაციის მე-40 და მისი დაბადებიდან 95 წლისთავი. ძალზე მნიშვნელოვანი თარიღებია. ავტოკეფალი არის ჩვენი ერის უდიდესი მონაპოვარი და ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ აი აქ ავტოკეფალიას თავის დროზე რუსეთის იმპერია იხილავდა არა როგორც ვთქვათ ეკლესიის თავისუფლებას, არამედ მათ იცოდნენ, რომ ქართველი ერი ავტოკეფალიას ითხოვდა, მაგრამ სინამდვილეში ითხოვდნენ სახელმწიფოს აღდგენას. ანუ რუსეთის იმპერიაში მათ და ეს მართლაც ასე მოხდა, იცოდნენ, რომ ავტოკეფალიის მოთხოვნას თან მოყვებოდა საქართველოს გამთლიანება, გაერთიანება და შემდგომ სახელმწიფოებრივი თავისუფლების აღდგენას. და ეს მართლაც ასე მოხდა. ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი და მე შეიძლება კიდე გავაგრძელო, რა თქმა უნდა. იმ დროს საქართველო როგორც ასეთი პოლიტიკური ერთეული არ არსებობდა. ეს არის მე-19 საუკუნე, მე-20 საუკუნის დასაწყისი. არსებობდა თბილისისა და ქუთაისის გუბერნიები და საჭირო იყო ავტოკეფალიისათვის რუსეთის სინოდმაც ეს მოითხოვა, რომ თქვენ თუ გნებათ ავტოკეფალი, აბა როგორ მოგარინჭოთ? თქვენ არაგავთ საქართველოს არ არსებობს ტერიტორია და ეთქოთ საქართველოს ავტოკეფალიას. ესე იგი იმის ავტოკეფალიას, რაც არ არსებობს. ანუ პოლიტიკური ერთეული საქართველო არ არსებობდა, ადმინისტრაციული ერთეული. და სწორედ ეს იყო ჩვენი სამღვდელოების მთავარი მიზანი, როგორმე რუსეთის იმპერიის ციახში შექმნილიყო ერთიანი საქართველოს პოლიტიკური წარმონაქმნი. ანუ რაღაც ოლქია, რაღაც ავტონომიური სტატუსი თუნდაც. ეს მართლაც შეძლეს და მე როცა მოხდა, ალბათ ვიტყვით კიდე თებერვლის რუსეთში დიდი რევოლუცია, როცა იმპერატორი გადადგა, სწრაფად ისარგებლა ჩვენმა ძველმა მდევმთავრებმა, გამოაცხადეს ეკლესიის ავტოკეფალია და ეს არ შეიძლება ერთ სიტყვასაც ვიტყვი, რა ვთქვა, ჩემი აზრით ლეონიდა, რომელიც იყო უდიდესი მოღვაწე და რომელმაც გამოაცხადა ავტოკეფალიის აღდგენა, მან თქვა პირველივე დღეს, პირველივე წირვაზე, რომ თავისუფალ ეკლესიას გვერდით უნდა მოუყენოთ თავისუფალი საქართველო. და ერთი წლის მერე, ამის მერე, 1918 წელს ერთი წელი გავიდა, მართლა საქართველო მიიღო დამოუკიდებლობა. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ საქართველოს ეკლესიისათვის ავტოკეფალის არსებობა, რომელიც მას უძველესი დროიდან ჰქონდა. სწორედ ავტოკეფალურმა ეკლესიამ შეუნარჩუნა ჩვენს ქვეყანას ეროვნული თვითმყოფადობაც და ხელი შეუწყო ეროვნული კონსოლიდაციის ფორმირებას. მაგრამ მე-19 საუკუნის დასაწყისში, როდესაც ქართლ-კახეთის სამეფო გაუქმდა და შემდგომ იმერეთის სამეფო, პირველი იერიში რუსეთის ხელისუფლებამ მიიტანა ავტოკეფალურ ეკლესიაზე. ბუნებრივი იყო, რომ რა თქმა უნდა ბჭალებში, რომ სახელმწიფოებრივად დაკარგულ ქვეყანაში ეკლესია რუსეთის სახელმწიფო ვერ მოითმენდა დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესიის არსებას. და საინტერესო გახდათ, რომ ამ დროისათვის კათალიკოს პატრიარქი გახდათ ერეკლე მეორის ძე ანტონ მეორე. და როდესაც რუსეთის ხელისუფლებამ 1803 წელს გაასახლა ფაქტიურად ბაგრატიონები, იერიში მიიტანეს სწორედ ანტონ მეორეზეც. ჯერეთი, რომ მისი საქართველოდან გაწვევით სურდათ ბაგრატიონთა დინასტია საერთოდ გაეწვიათ საქართველოდან, რომ რევანში აღარ ქონოდა აღედგინათ ქართველ ხალხს სამეფო ხელისუფლება, და მეორე მხრივ თუ მას გაეწვევდნენ, ადვილად მოახდენდნენ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. და დაახლოებით რუსეთის ხელისუფლებას 10 წელი დაჭირდა იმისათვის, რომ
1800 პირველი წლის შემდეგ 1811 წლამდე ესე იგი ებრძოლა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გარგვისათვის. რუსეთის ხელისუფლება 1811 წლის 30 ივნის სპეციალური რესკრიპტით საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიამ გაუქმებლად გამოაცხადა და პირდაპირ გადაწყვეტილებაში მითითებულია, რომ რუსეთის ხელისუფლება ვერ მოითმენდა დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესიის არსებობას. ზოგი ერთები ახლა ამბობენ, რომ ეკლესიის ავტოკეფალია გიორგიევსკის ტრაქტატით იყო შებღალული და ასე რაღაც ასეთ რამეს ამბობენ. ერთი უნდა ვთქვათ ამ ტრაქტატზე. აქ ცნობილი ეს იყო ხელშეკრულება ორ სახელმწიფო შორის. რუსეთის სახელმწიფო დევდა აი შეთანხმებას, რომ ის გააძლიერებდა საქართველოს სახელმწიფოს, პირდაპირ ასე წერია, გააძლიერებდა საქართველოს არმიას, ქართულ არმიას და დევდა საუკუნო ფიცს, რომ აუცილებლად იქნებოდა საქართველოს სამეფო ხელისუფლება და მის მართველები იქნებოდნენ ბაგრატიონები. ბაგრატიონებს აძლევდა მუდმივ ასეთ მფარველობას და აღიარებდა. როცა მოვიდნენ რუსები, სწორედ ის გააუქმეს საქართველოს სახელმწიფო, რა პირობა დაარღვიეს, ბაგრატიონების სამეფო ტახტი შებღალეს, ბაგრატიონები საქართველოდან გააძევეს და იმ ტრაქტატში ეწერა, რომ საკათალიკოსო ხელისუფლება დარჩებოდა საქართველოში. და სინოდალში იმ ტრაქტატში უბრალოდ ეწერა, რომ აი თქვათ კი ბატონო დარჩეს, მაგრამ რა ადგილზე უნდა ედგეს ის თქვათ დიპტიხში, აი სად მოიხსენიოთ ჩვენ ეს თქვენი ეს პატრიარქი და იქ არის უბრალოდ მითითება, რომ ეკრა თუ კარგი თქვენი სურვილი იყოს ეს თქვათ მერვე ადგილზე, იმიტომ რომ ახლა მაგრამ ეს არ ნიშნავდა შებღავლას, ან რუსეთი აღიარებდა რუსეთის იმპერიას, საქართველოს სახელმწიფო არის, საქართველოს საკათალიკოსო ტახტი ან საპატრიარქო არის და თუ ეს ორი დიდი რამე იქნებოდა შენარჩუნებული და რატო მოიწვიეს ერთ რიცხვს ეს უნდა ვთქვა. ახლა ამბობენ, რომ აი უჭირდა საქართველოს გაჭირვების გამო არ იყო რუსები მოწვეული, სინამდვილეში სულ სხვა რამეს გამო იყო. სინამდვილეში ასეთი რამე მოხდა, როცა მაჰმადიანი მართველების მეორე თეიმურაზ მეორე როგორც ქრისტიანი სამეფო ტახტზე ავიდა 1750-იან წლებში და მეორე ამის მეორე მისი შვილი ერეკლე მეორე ქართკახეთის სამეფო საქართველო გაძლიერდა და იმდენად გაძლიერდა, რომ განჯის სახანო დაემორჩილა და ერონის სახანო დაემორჩილა. აი წარმოუდგენელია, ანუ საქართველოს გაძლიერება უცებ აი თვალნათლივ. დასავლეთ საქართველოში კიდე სახელმწიფომ, დასავლეთ საქართველოს სახელმწიფომ შეძლო უზარმაზარი არმიების დამარცხება თქვა ხრესილის ომში. ანუ საქართველო დღითიდღე ძლიერდებოდა, ვითარდებოდა და სწორედ ამის შენარჩუნება უნდა ივანე ჯავახიშვილს კარგად აქვს გამოკვლეული. აი თუ გახსოვთ თქვენ დამოკიდებულება რუსეთსა და საქართველოს შორის მე-18 საუკუნის ასეთი წიგნი აქვს, რომელიც აკრძალული იყო და ახლა ნებადართული, მაგრამ არ კითხულობს. იქ არის კარგად განხილული საქართველოს ჭირდებოდა უბრალოდ იმ სტატუსის შენარჩუნება, რაც მოიპოვა. ანუ ეს დიდი საოცრება იყო ამ შემოსევების მერე, რომ დაემორჩილა განჯის სახანო, ერევნის სახანო, ან ფაქტურად საქართველო იკრებდა თავის ნაწილებს. რუსეთი პირდებოდა, რომ ჭარბელაქანს დაგებრუნებ და აღიარებდა, რომ საქართველოს ხელისუფლება უნდა გავრცელდეს შემახამდე და არეზამდა, რომ არაქსამდე. ესე იგი დღევანდელი, ახლა ამის თქვა ხერხულია შეიძლება იყოს, მაგრამ მაშინ არ ერქვა აზერბაიჯანის სიტყვა არსებობდა და ეს ტერიტორია არაქსამდე. ცნობდა რუსეთს, რომ ეს იყო საქართველოს მიწა-წყალი. ასევე პირდებოდა სამცხე საათაბაგოს დაბრუნება. სამცხე საათაბაგოს ეს ტრაქტატი, რომ რუსეთის უზარმაზარი იმპერია დევდა პირობას, ანუ საქართველოს ჭირდებოდა უბრალოდ დამხმარე ძალა, რომელიც ამ თავის სტაბილურობას შეენარჩუნებდა. აი ამის გამო დაიდო ეს ქვეშეკრულება. ამის გამო იყო თუნდაც ეს მერვე ადგილი, რომელიც არის ჩვენი კათალიკოსი იდგეს. აი ეს მერვე ადგილი გავრკვევლობას იწვევს, იმიტომ რომ ეს ხრივ კათალიკოსია, ეკლესიის მეთაური და მეორე ხრივ ტობოლსკის გუბერნიის მიტროპოლიტი შემდეგ. ამას ვამბობ. აი ნახეთ, საქართველოს ენერჩუნდა სახელმწიფოს, ეს ხო წარმოუდგენელი მიღწევა არის და ასე ეგონათ ქართველებს. ენერჩუნდა საკათალიკოსო ტახტს და ამის მერე რუსეთის სადღაც რაღაც ცერემონიებზე ამ დემთავარს, ანუ ჩვენ პირველი იარაღს, ანუ ჩვენ პატრიარქს სად მოიხსენებდნენ, ეს ჩანდა როგორც მეორე ხარისხოვანი. ანუ
აქ რამე დათმობაზე კი არა საუბარი, არამედ დარეს რაღაც ცერემონიებზე, რაღაც საზეიმო წირვაზე, აი სად უნდა იდგეს, ან თქვა ჩამოვიდა საქართველოს პატრიარქი რუსეთში და ეროვნულ ადგილზე და ეს სულ სხვა მეორე შეიძლება თქვა მეათე ხარისხის საკითხი იყო იმ საკითხებთან შედარებით. და ახლა ამის დახვევა ხელზე ეს ანუ იქ იყო პირობა, საზეიმო პირობა, რომ საქართველოს ეკლესია იარსებებდა როგორც ავტოკეფალური ეკლესია, როგორც სახელმწიფოც იარსებებდა და სამეფო ტახტიც იარსებებდა. ეს ყველაფერი რუსეთმა მოსპოვა. აი 1811 წელს გაუქმდა ავტოკეფალია და იმის შემდეგ უკვე იწყება რთული პერიოდი ჩვენი ეკლესიისთვის და ამავე დროს ბრძოლა ალბათ გაუქმების დღიდანვე იწყება ბრძოლა მისი აღდგენისთვის. ეს არის ხანგრძლივი პროცესი 11 წლიდან 17 წლამდე. ფაქტობრივად სახელმწიფო არ არსებობს ჩვენი. შეიერთა რუსეთმა გუბერნიების სახით, ოლქებად და გუბერნიებად დაყო. და სწორად ბრძანა მეუფემ, რომ სახელმწიფო არ არსებობს და ბუნებრივია რატომ უნდა არსებობდეს მისი დამოუკიდებელი ეკლესია. მითუმეტეს რუსეთს ყოველთვის ჰქონდა ამაზე განცდა, რომ დოკუმენტური მასალა არედო ავტოკეფალიის ცნობისა და აღიარების. სინამდვილეში ეს დოკუმენტები არ არსებობდა, მაგრამ ტრადიციულად საქართველოს ეკლესია მეოთხე საუკუნიდან, მეხუთე საუკუნიდან, ვახტანგ გორგასალის პერიოდიდან თვით მოწესე ეკლესია იყო და ამას ფაქტობრივად აღიარებდა აღმოსავლეთის საპატრიარქოები. რეორგანიზაცია მოხდა. რეორგანიზაცია იწყება ავტოკეფალიის წარწერის შემდეგ, დაგარგვის შემდეგ მოხდა თვითონ რეორგანიზაცია და ამ რეორგანიზაციის ავტორი იყო სწორედ ეს ვარლამ ერისთავი. როდესაც ანტონი გაისტუმრეს რუსეთში, ვარლამს დაევალა სინოდის მიერ, რომ შეედგინა გეგმა რეორგანიზაციის შესახებ. რატო ვარლამს? საქმე ის გახლავთ, რომ ვარლამი 1797 წელს წლამდე იყო ის ახტალის ეპისკოპოსი და რუსეთში მიდის. და რუსეთში იგი 1808 წლამდე იყო. და რუსეთიდან რო ბრუნდება უკვე, მან კარგად იცოდა რუსული ეკლესიის ფიზონომია, როგორ იყო სტრუქტურა. მას მართავდა კოლეგიალური მართველობა, უწმინდესი და უმართებულესი სინოდის სახელწოდებით და მთელი ქონება, საეკლესიო ქონება პეტრეს შემდეგ ეკატერინე მეორემ გაატარა რეფორმა და მთელი საეკლესიო ქონება ეკატერინე დროს წაეთვა რუსეთის ეკლესიას და სახელმწიფოსაგან ღებულობდნენ ჯამაგირს, სრუსის სასულიერო პირები და სწორედ აი ასეთი სტრუქტურა უნდა შეექმნა ვარლამს და მართლაც მან მოახერხა ეს. და როდესაც 14 წელს დასავლეთ საქართველოსიც გაუქმდა კათალიკოსობა, 1815 წელს შეექმნა საქართველოს იმერეთის სინოდალური კანტორა. მანამდე არსებობდა სასულიერო დიკასტერია. და აი ამ დიკასტერიაზე დაყრდნობით ვარლამ უკვე ეგზახოსმა მოახერხა აღმოსავლეთ საქართველოში არსებული საეკლესიო ქონების მოწესრიგება, მაგრამ დასავლეთ საქართველოში როდესაც გადავიდა, ამას მოყვა ცნობილი 1800 თეოფილაქტე. კი, თეოფილაქტე რუსანოვი დროს 1819-20 წლების, კი, ვარლამი უკვე 17 წელს გაიწვეს და 17, ესე 19-20 წელში საეკლესიო ბუნტის სახელწოდებით, რომელსაც ესე ადგილობრივი მოსახლეობა ძალიან შეეწინამდეგა პირველ რუს ეგზახოს ვარლამს, ძალიან კაცი მეთოდებით შეეცადა ამის სახელს. თეოფილაქტე რუსანოვი. უკაცრავად თეოფილაქტე რუსანოვი. კაცი მეთოდებით. ესე გააკეთეს. ბატონელი და რომ ქართულმა ხალხმა არ იცოდა რომ პატრიარქი არ ყავდა. ესე ქართული ხალხი ფიქრობდა რომ პატრიარქი კი ცოცხალია ჯამთელეთა, მაგრამ სადღაც არის რუსეთში, მკურნალობს და ისონებს, რუსეთში არის. და ეგზარქოსი საერთოდ სიტყვა ნიშნავს ნაცვალს, პატრიარქის ქართველებს იფიქრეს ეს ეგზარქოსი არის პატრიარქის ნაცვალი. ის ავად არის და აგერ ნაცვალი მართავს. და მე როცა გარდაიცვალა ანტონ მეორე აღარ მისცეს ქართველებს, ანუ ჩუმად, სპიერებით გაუქმეს საკათალიკოსო. ესე ქართველებმა ფაქტობრივად ვერც გაიგეს.
როცა უკვე გაიგეს რომ ეს თურმე გარდაიცვალა 27 წელს, უკვე რეალობას წენაშე იდგა. საფლავის საკითხიც ძალიან ისე დგას. არა არსებობს ვა. იმიტომ რომ კომუნისტებმა დაანგრიეს და აყარეს ის ადგილი, სადაც დასაფლავებული იყო და სამწუხაროდ. კი, პატრიარქი ეძებდა ჩვენი პატრიარქი ილია მეორე, ჩვენ დროში ვიყავი თვითონ ნიჟნოგოროდში ვიყავი, მე წიგნი მაქვს ვაგაზე. ვიყავი იქ ჩასული და ის მეორე მსოფლიო ომის დროს ის ზოგი ამბობს რომ 26 წელს კომუნისტები დროს არა მეორე მსოფლიო ომის დროს მას თვითფრინავიდან ერთ-ერთი ბომბის შემთხვევით ჩამოარდა და აფეთქდა ეს რეალურად რეალურად დადასტურდა ალბათ შეიძლება ერთ-ორი სიტყვა თქვათ რაც თქვენ ძალიანთ აი რაც ეძახ ცერკოვნი ბუნტს რო ეძახიან ეს ეკლესია ოჯანყება ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის დღეს სამწუხაროდ მენდავაც არ ჩანს და მეუწყებულია, მაგრამ ეს იყო მთელი დასავლეთ საქართველოს და მთელი ქართული ერის ბრძოლა და როცა გავუკეთა ჩვენთან საპატრიარქო ტახტი, ფაქტიურად პატრიარქის ნაცვლები, ანუ პატრიარქები ქართველებისთვის მოიაზრებოდა დასავლეთ საქართველოს ეს კათალიკოსის ადგილზე ზდომი, დოსითეოს ქუთათელი და ექვთიმე გენათელი. დოსითეოს ქუთათელი, ქვეცით ქუთაისის საყდარი სოლომონმა აღადგინა, ფაქტიურად ეს იყო კათალიკოსი. კათალიკოსის ტიტულზე მან ოფიციალურად თქვა უარი, ახლა რატო თქვა უარი? ეს ძალიან საინტერესო არის ეს, იქნება ამას მეაქციეს ყურადღება. მთელი მაშინდელი იმერეთის სამეფოს დიდებულები ჩამოდიოდნენ ერეკლეს კარზე და თხოვდნენ ისინი ერეკლეს დარბაზს, რომ ჩვენ სახელმწიფოზე უარს ვამბობთ, ოღონ გაერთიანდეს საქართველო, ოღონ საქართველო იყოს ერთიანი. ამის გამო იყო იქ მოძრაობა დოსითეოს ქუთათელის, ექვთიმე გენათელის ჩამოდიოდნენ საინტერესოა ერეკლეს კარზე და ამბობდნენ ჩვენ კათალიკოსის ტიტულზეც უარს ვამბობთ, როგორ იყოს ერთიანი ესე იგი საპატრიარქო სისტემა. როგორც რუსეთში იყო, თორე ეს არაფერს უშლიდა და ეს ქართოლიერი არსებობდა ამ შენობრად ამ სისტემებით, მაგრამ რადგან რუსული სისტემის გავსად ანუ გაერთიანებული ეკლესია, სახელმწიფო ერთიანი ცენტრალიზებული ასეთ რამე სურდათ. მე როცა ეს შევიდნენ ეს უკვე გავიდა იმის მე 20 წელი და ეს ღვთიურთავები ძალზე დიდი და დიდებულები არიან და დასავლეთ საქართველოს როცა შევიდნენ და უდოდათ ასე ვთქვათ საეკლესიო რეფორმის გატარებას, ნამდვილში რასაკეთებდნენ? მოღწეულია წერილი ხალხი რასაც წერს, ხალხის წერილებია მოღწეული. ესე იგი თქვენო ხურავენო ანუ კატავდნენ უძველეს ეკლესიებს. ესე იგი სამღვდელოებას უშვებდნენ ეკლესიებიდან. ესე იგი უნდათ აღაწერათ ეს ქონება და ვიცით რომ სამდროში გინდათ რომ გაძარცოთ ეკლესიებიო, ათასლოვანიო, ეს ღვთლებიო რომელიც იყონ ჩვენი სულიერი მამებიო, მუსულმანების დროსაც კი ჩვენი პატრონებიო, თქვენ ახლა სახში უშვებთ და უხალფასოთ და უკმაყოფილოთ ტოვებთ. არა და ესე იგი ძალზე დიდი ძალა იყო და იმდენად იყო ხალხი აღშფოთებული, რომ ქონდა დიდი ბუკები, ანუ დიდი საყვირები, ძალზე დიდი საყვირები. და საყვირის ხმალზე გრობდებოდა უზარმაზარი მოსახლეობა, რომ დავეცათ ჩვენი წმინდა ეკლესია, იმიტომ რუსებს უნდა ჩვენი ეკლესიის შებღალვა. ეს იყო საერთო სახალხო აჯანყება, ძალზე დიდი აჯანყება, რომელშიც შეერთო გურიაც, რაჭაც, სამეგრელოც, ან მთელი დასავლეთ საქართველო. და იძულებული გახდა რუსეთის ხელისუფლება, იძულებული კი არა, იკადრა, ეს არ უნდა ეკადრებინა რუსეთის ხელისუფლებას, რომ გადავიდნენ ზარბაზნებით და გლეხებს დაუშინეს და მე ერთ-ერთი თავსარდალი წერს და მოხსეულია სერილები, რომ მე მოღალატეების ქონება ისე გავანადგურებო, ანუ ვენახები აჩეხა ეს ჩამოახჯო მოსპო ეს გლეხი ადამიანები. ანუ ჩვეულებრივი ქართული მოსახლეობა. რო ესე იგი ესენი ეს მოღალატეები 25 წლის მერეც ვერ აღედგენენ წინამდებ მდგომარეობას. ერმოლოვი. ხო, ერმოლოვი. ხო, კი. უახლოესი 30 წლის მანძილზე უკიდურესი სიღარიბე იქნება მათი სასჯელი. კი. ამავდროულად შეიტანეს შავიჭირი. შავიჭირის ეპიდემია შეიტანა ჯარმა და მოსახლეობა იმერეთისა 213 ამოწყდა. მაგრამ იქამდე სანამ ეს მოხდებოდა დაიწყეს ძიება. თუ აი ვინეთ ამ ორგანიზებულ ამ ხომ აი ბუკებით გროვდებოდა, თვითონ ორგანიზებული იყო ჩვენი ხალხი, მაგრამ ვერ წარმოედგინათ იმათ, რომ ვინ არის ვინ დგას სათავეში, იმიტომ რომ სოლომონი უკვე გაძევებულია და უკვე გარდაცვლილიც არის, ანუ მეფე გააძევეს იმერეთთან, თქვენ კარგად გახსოვთ ესა. და ას ვინ ხელმძღვანელობს და ნახეს რომ თურმე ამ ხალხისთვის ყველაზე ავტორიტეტული არის დოსითეოს ქუთათელი და ღვთიურთავები, ანუ ეროვნულ აჯანყებას მეთაურობენ თურმე საეკლესიო პირები, ანუ ეს მიტროპოლიტები. ამის მერე იკადრეს წარმოუდგენელი და ეს დააპატიმრეს, ტომორებში ჩასვეს და ცემით მოკლეს დოსითეოს ქუთათელი ცემით და დაკაძრული ანანურში და ჭრილიც იყო ხიშტებით. ახლა ხო ხიშტებით, რატო
ესე არ ჩააგდოთ, უნდა გადაგდება მდინარეში და არავით არ ჩააგდოთ მდინარეში, რომ გამორიყავსო და ესენი მაინც მართლმადებლები არიანო და ჩვენ ჯარისკაცებიცო და ვაითო რაღაცა ხოლო მოხდესო და მე ანანურში დაგზალეს და იქ წერია როგორც არ ადგილზეა დაგზალები და ექვთიმე გერათოზე ბარო გამოსაც ვიტყვე საინტერესოა, იმიტომ რომ ამბროს ხელაია ხშირად ამბობდა საინტერესო არის რო ექვთიმე გენათელი აი ესეთი წესი იყო მაშინ როცა აქედან თქვათ გაგზავნიდნენ ბაგრატიონებს თქვათ ვინმე თავაც ან ვიღაცას ესე იგი იქ აძლევდნენ რაღაც პენსიას და ამ ყმების ნაცვლად კიდე რაღაც ქონებას აძლევდნენ ხო და ეს მეაჩნდათ რომ დიდი წყალობა გამოიჩინეს და უნდა მესულიყო იმპერატორთან ეს თქვათ ეს ბაგრატიონი და უნდა ეთქვა ქება დიდება რომ აი თქვენ წვენალებავ თუ როგორც ამემართვა რომ აი დიდი მადლობელი ვარ და ასე ჩაიყვანეს ეს ექვთიმე გენათელიც, რომ ელოდენ, რომ აი ეს შეაქებს ჩვენს იმპერატორს და იმპერატორი წყალობას მისცემს ახალი ნერონი ხარ იმპერატორს პირველში მეახალის, რომ ახალი ნერონი შენ ამდენი ქრისტიანის ეს ახალი დროის ნერონი ანუ ეს ავტოკეფალიის დაკარგვა მოხდა ფაქტიურად ისე რომ ქართული ხალხი იყო აჯანყებული მოუფილო და გაურკვევლობაში და ამის მერე დანერგეს რა ქართულენოვანი წირალოსო მოსპეს ქონდა ჩვენ ქართულენოვანი უმაღლესი სასწავლებლები სემინარიები აკადემია შეიძლება დღეს რო არის ამის გავსი დაწესებულებები და იყო თბილისში ან შეხსთან ანტონ პირველს ქონდა გორში იყო თელავში იყო დავით რექტორი ხელმძღვანელობდა ესენი მოსპეს ჩვენი სასულიერო კერები განათლებისა მოსპეს მერე ესე იგი დაახლოებით 10-12 წლის მერე დაარსეს სემინარი იყო რუსულენოვანი ანუ ქართული სასწავლებელი არ ქონდა მერე ქართული ენაზე ესე იგი აკრძალეს წირვალოცები თქვენ კარგად გახსოვთ თბილისში ქალაქებში აქ 1-2 დღე დანიშნეს კი მაგრამ მერე დააპირეს რომ რეგიონებში წაეკრძალათ მაგრამ დიდი წინამდებობა გაუწიათ სამეგრელო როცა თქვათ ეს კარგად გამოვიდა თბილისში და თქვათ თბილისში აგზალეს ესე ქართულენაზე წირვალოცვა კარგად გამოვიდა თაკეთ ჩვენს რეგიონებში ეს ვერ შეძლეს სამეგრელოში აი ყველაზე მეტად და იქ სამეგრელოში პირდაპირ ამბობდნენ პეტიციებს წერდნენ რომ ჩვენ მოციქულთა დროიდან გვაქვს ეს ენა და ამენაზე ჩვენ мама პაპები ლოცულობდნენ და დადიდებდნენ უფალ ღმერთს და ჩვენ ამენაზე ამას მე თელის შედეგები მოყვა ის თქვათ შეიძლება გახსოვთ აი ეს ჩუდეცკის კვლელობა მე თქვენდაც ჩვენი დიდებულების ვინდაც დიმიტრი ყიფიანის გადასახლება აი ამ ყველაფერი ამის შედეგი იყო ეს ხალხის დიდი უკმაყოფილების შედეგი დეხ გაუქმდა და მიმდინარეობს ეტაპები აღდგენის 17 წელი მოახლოვდა რევოლუცია თავისთავად თავის საქმეს აკეთებდა და ქართულმა სამღვდელოებამ ფაქტობრივად კარგად გამოიყენა რუსეთში წამოწყებული რუსული ეკლესიის მიერ წამოწყებული სახელმწიფოსგან გამოყოფის ცდელობა როგორც ბატონმა ელდარმა აღნიშნა, რუსეთს პატრიარქი ერყავდა 200 წლის განმავლობაში, რუსეთი იბრძვის პატრიარქობის ინსტიტუტის აღსადგენად. პეტრეს შემდეგ ყველა ხელისუფალმა კლასიკურ დონემდე დახვეწეს ეს მიუღებლობა პატრიარქობის ზოგადად და სახელმწიფო ჩინოვნიკის მიერ ეკლესიის სინოდის მართვა. ობერპროკურორის თანამდებობა. ბუნებრივი კალისტრატე ცინცაძე და მისი დასი, ასე ვიტყოდი, მე იმიტომ რომ ავტოკეფალისტები ლეონიდე ოქროპირიძე, კალისტრატე ცინცაძე და ამბროსი ხელაია და კირიონი ამ დროს გადასახლებაში იყვნენ და იქიდან მოქმედებდნენ, რომ როგორმე შედგეს ისეთი დოკუმენტი, მიაწოდონ ნიკოლოზ მეორეს, რომ წაიკითხოს პირადად იმპერატორმა და ნახოს და გაითვალისწინოს ქართველთა მოთხოვნა. წაიკითხა სინამდვილეში ნიკოლოზ მეორემ ეს პეტიცია მოთხოვნა და გაკვირვებულმა განაცხადა. რა სიტყვენო ქართველები? მე ასე ვიციო, დიდად არ ვერკვევიო, მაგრამ ასე ვიციო, ეკლესიას ერთი დედა ყავსო და ეს დედა
რუსული რუსეთის ეკლესია არისო და იქიდან იწყება გარკვეული ეტაპები ჯერ 905-დან მე 917-დან მე მიდის თუმცა ავტოკეფალის გაუქმების დღიდანვე მეუფელს აღნიშნავს თავის ნაშრომში ქართველი სასულიერო პირები და ქართველი საზოგადო მოღვაწეები არ შერიგებენ ავტოკეფალის დაკარგვას და არც სახელმწიფოებრივის დაკარგვას და ამიტომ არის რომ ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობაში მე-19 საუკუნეში მიმდინარე ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობაში ეს იქნება თქვა 1819-20 წლის საეკლესიო აჯანყება დასავლეთ საქართველოში 1832 წლის შეთქმულება ჩვენ ამიტომ მაკერა 1841 წლის გურიის აჯანყება იყო წმინდა სოციალური მაგრამ სასულიერო პირები გამოდიან ამ აჯანყებებში რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანია ასე რომ ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის შემადგენელი ნაწილათაც იქცა ავტოკეფალისათვის ბრძოლა და ქართველი ავტოკეფალისტებიც ესე იგი მართალია მე-19 საუკუნეში ამ სიტყვის მნიშვნელობით არ დაუსვათ თავიანთი გამოსვლა მაგრამ ავიღოთ იგივე გაბრიელ ეპისკოპოს ლეონიდეს ბიძა ალექსანდრე ოქროპირიძე ანუ მე-19 საუკუნის 80-იან 90-იან წლებში გამოსული სამოღვაწეო ასპარეზზე კირიონი აბროსი ხელაია, კალისტრატე ცინცადე და ისინი უკვე გამოდიან ამ პერიოდში საუკუნის დასასრულს. ისინი თავიანთი მოღვაწეობით და ავიღოთ თვითონ თერდალეულები. თავიანთ მოღვაწეობაში თავარ საპროგრამო პრობლემა დააყენებენ ეკლესიის უფლებებისათვის დაცვას. მე-19 საუკუნეში მე უფრო კარგად აღნიშნა როგორ მოხდა ავტოკეფალიის შემდეგ რამდენიმე შედეგი მოიტანა. ავტოკეფალიის გაუქმებამ ქვეყნისათვის და ამ დაკარგული ავტოკეფალიის უფლებების დაცვისათვის იბრძვიან ისინი. იბრძვიან სასულიერო სასწავლებლებში ქართული ენის დამკვიდრებისათვის, საქართველოს ეკლესიის ისტორიის დამკვიდრებისათვის, ქართული საეკლესიო გალობის დამკვიდრებისათვის და თვითონ ქართველი მღვდელმთავრებიც, აი მე უფრო სწორად აღნიშნა რომ ვერ შეძლეს რომ მღვდელმთავრებად ზოგიერთ ეპარქიებში ძირითადად იყვნენ ქართველი მღვდელმთავრები. გაბრიელ ეპისკოპოსი იყო და მათ განათლება ჰქონდათ, რუსული განათლება ჰქონდათ, სასულიერო განათლება ჰქონდათ მიღებული, აკადემიები ჰქონდათ ზოგ დამთავრებული და სამაგისტრო ნაშრომებიც ჰქონდათ. და აი ამ პროცესში იყო და პირველად ავტოკეფალიის საკითხი მოგეხსენებათ 90-იან წლებში კალისტრატე ცინცაძემ პასტირში დავით ღამაშიძის ჟურნალში დაიწყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ისტორიის შესახებ მასალების გამოქვეყნება და აუკრძალეს ეს ჟურნალი. ასე რომ წინ ქონდა მას გარკვეული პერიოდი და 900-იან წლებში უკვე აქტიურად რევოლუციური მოძრაობის განვითარებასთან ერთად 1905-7 წლის რევოლუციის დროს ავტოკეფალისტთა მოძრაობა უკვე მასიური ხასიათი მიიღო. და ავტოკეფალისტთა მოძრაობა იქცა ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის შემადგენელი ნაწილი და საინტერესო რა არის იცით და გავჩერდები სასულიერო პირები კი არ მონაწილეობდნენ ამ მოძრაობაში არამედ ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი და სხვებიც. ასე რომ ეს არ ყოფილა როგორც რუსეთში უნდოდათ რუსეთის ხელისუფლებას რომ ავტოკეფალისტთა მოძრაობა მარტო რამდენიმე ქართველი სასულიერო პირების ახირებად გაესაღებინათ, მაგრამ ასე არ იყო. ეს იყო მთელი ერის მოძრაობითი მოთხოვნა. სრულიად ქართველი ერი ჩაება მნიშვნელოვანი საქმის სისრულეში მოყვანისთვის 17 წელი ნაყოფიერი დროში იქნა ამ დიდებული საქმის საბოლოოდ დაგვირგვინებისთვის და რადგან რუსეთის სინოდმა და ზოგადად საერო ხელისუფლებამ არინება საქართველოსთვის ავტოკეფალიის მინიჭება თვით თავად 1917 წლის 12 მარტს ქართველი სამღვდელოება ერი ბერი სრულიად შეიკრიბა და მცხეთის საკათალიკოსო ტაძარში თავად გამოაცხადა დამოუკიდებლობა. ეს იყო ძალიან მოულოდნელი, ძალიან შეურაცხმყოფელი რუსეთის როგორც საერო ისე საზოგადო ხელისუფლებისთვის. დაგმეს ეს აქტი, შეუპოვრად დაიწყო ქართულმა საზოგადოებამ ავტოკეფალიის გამოცხადებისთანავე საქართველოს სუვერენული სახელმწიფოდ ჩამოყალიბების გამოცხადებისათვის ბრძოლა.
საუკუნეობა იკრიბებოდა და იქნებოდა პეტიცია იმპერატორის სახელზე. მაშინ იყო ასეთ რომ მოდასავეთ, რომ სხვადასხვა კრებები აგზავნიდნენ პეტიციებს იმპერატორის სახელზე, რომ განეხილა იმპერატორს. საუკუნეობაც აგზავნიდა, ბევრი არის მოქცეული არის ჩვენ საუკუნეობა სხვადასხვა ეპარქიებში. Мы рагусали საქართველოს ცალკე ეკრიბოდა და საქართველოს ცალკე. Ну, вот თქვენ წიგნათაც გაქვთ. Сорец ეკლესიო კრებები შეტანილია. Да. Да, ესე იგი პეტიციას უგზავნიდნენ იმპერატორს რა მოთხოვნით, ეს სახელმწიფოსთან დაკავშირებული, რომ ამჟამად არ არის საქართველოს როგორც ასეთი პოლიტიკური ერთეული და თხოვნენ იმპერატორს, ეს საინტერესო მომენტია. Да, ესე იგი თქვენ იმპერიამ, ესე იგი გავერთიანეთ იმპერიის ციახში ქუთაისის და თბილისის გუბერნიები და ესე იგი მას დაემატოს საქართველოს ოლქი ასე ერქვა და სოხუმის სამხედრო ოკრუგი ასე ერქვა. ესე ერთეულები უნდა შეეკრიბოს იმპერიის შიგნით, უნდა შეეკრიბოს ერთიანი ადმინისტრაციული ერთეული ავტონომიის უფლებით საქართველო იმპერიის შიგნით და ეს უნდა იყოს საფუძველი ჩვენი ავტოკეფალიისა. ანუ რა ის თქვა მინდა მე. ახლა რა მდგომარეობაა თქვენ აბზერეთ სოციალისტური პარტიები? ანუ სამღვდელოება ეთხოვს საქართველოს აღდგენას იმპერიის შიგნით, აი წარმოიდგინეთ. ამავე დროს ხალხის მიერ არჩეული და არჩეული სოციალისტური პარტიები, მენშევიკები და ბოლშევიკები პირიქით, თუ კი ვინმე გაბედავს და ეთქვის, რომ საქართველოს იყოს თავისუფლო, ან საქართველოს იყოს საქართველოს. მენშევიკებს აკრძალული ჰქონდა თავის პრესაში 20 წლის მანძილზე სიტყვა საქართველოს ხსენება. ანუ მენშევიკებს მენშევიკები წინააღმდეგ იყვნენ, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი სახელმწიფო. იმპერატორის გადადგა 1917 წლის თებერვლის თვეში გახსოვთ თქვენი? იმპერატორი გადადგა და იმპერატორი გადადგა და დროებითი მართლობა დაინიშნა და ამით მყისირად ისარგებლა ჩვენ უბრძენესმა ღვთაემთავრებმა. აი ამ მომენტი, აი პოლიტიკური მომენტით, აი ამბავეც რომ მოსულია, აი ახალა რომ მოვიდა იმპერატორი გადადგა, თორემ მაშინ შეეკრიბენ ცხეთაში და დროებითი მთავრობა დააყენეს ფაქტის წინაშე. ანუ დროებითი მთავრობა ჯერ დეკრეტების გამოცემული არა აქვს და ერთ-ერთი იძულებული ერთ-ერთი დეკრეტი გამოცეს საქართველოს ეკლესიის შესახებ და ცნობდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიას დროებითი მთავრობა როგორც ეროვნული ეროვნული ნიშნის მიერ ტერიტორიას არაზღვევდა. ეს არის საინტერესო. მე შეიძლება ახლა ამ ტერიტორიულზე ცოტა ის მოკლე ექსკურსი გავაკეთებ. ტერიტორიული ავტოკეფალია იმდენად მნიშვნელოვანი იყო ჩვენი არამარტო ეკლესიისთვის, არამედ სრულიად სახელმწიფოებრივი ცხოვრებისთვის. ტერიტორიული სახელმწიფოს ტერიტორიული საზღვარი და საეკლესიო საზღვარი უნდა ემთხოვდეს ერთმანეთს. 1918 წლის 3 მარტს რუსეთის სინოდიდან გამოგზავნილი მას ესე იგი წერილი აფხაზეთის სამკუდელოებას უკრძალავს კირილ საძაგლიშვილის მოხსენებას აფხაზეთის ეკლესიაში როგორც მღვდელმთავარს და როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს. ეს იყო საეკლესიო კანონის კანონიკის დარღვევა. ამას ფილეტიზმი ქვია. 1872 წელს კონსტანტინოპოლის საეკლესიო კრებამ ბულგარეთთან მიმართებაში ეს საკითხი დაგმო. მაგრამ დაგმო ფილეტიზმი ეროვნული ნიშნის მიხედვით. ერთ ტერიტორიაზე ორი უფლებამოსილი ეკლესიის არსებობა. მაგრამ რუსეთის საქმე იცით, აქ მოხდა ძალიან ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ თვითონ დროებითმა მთავრობამ მისცა ქართველ სასულიერო პირებს მოემზადებინათ დებულება, უფლებრივი მდგომარეობა, როგორი იქნებოდნენ ისინი სახელმწიფოს მართველობაში. მაგრამ პირდაპირ მიუთითა რომ უნდა მოხდარიყო ეროვნული ნიშნის მიხედვით. აქ ბუნებრივია დროებით მთავრობის წარმომადგენლებმა თავადმა ლოვმა და იმათმა საერთოდ საქმის კურსში არ იყვნენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ იმ დროს ივანე ჯავახიშვილი, ზურაბ ავალიშვილი, რომელიც პეტერბურგში მოღვაწეობენ, ჩაერიმნენ ამის საქმეში, რომ ეს საკითხი მოეგვარებინათ. იქ დაუკავშირდნენ ისა ბენეშევიჩ ცნობილ პროფესორს, ბიზანტიოლოგი გახდათ და უნდოდათ, რომ ეს საკითხი ტერიტორიული ნიშნის მიხედვით გადაეწყვიტათ, მაგრამ ვერაფერს ვერ გახდნენ. ეს ადამიანებმა მიაღწიეს იმას, რომ საკითხი არ გადაეწყვეტა სინოდს და დროებითმა მთავრობამ და ქართველებმა, როდესაც შეიმუშავეს დებულება, იძულებულები იყვნენ, რომ ეს პირველი მუხლი, ეს პროექტი, როდესაც შეიქმნა დროებითი დებულებისა, იქ პირველ მუხში ჩადებული იყო, რომ საქართველოს ეკლესიის ესე მრევლი იქნებოდა ქართველი ეროვნების, მაგრამ მღვდელმთავარი იქნებოდა სრულიად საქართველოსი და ცხეთა თბილისში ეპარქიის მართველიც იქნებოდა ის. მაგრამ ესე რატო გააკეთეს ქართველებმა? მიუთითეს დებულების ბოლოს, რომ
ჩვენ მართალია ვაღიარებთ, მაგრამ მოსალოდნელ საფრთხის შესახებ პასუხის გეუბნებას ვკისრულობთო, არ ვკისრულობთო. Და რატო გააკეთეს, იცით? იმიტომ რომ ეს იყო დროებითი დებულება. Da საეკლესიო საკითხი უნდა გადაეწყვიტა 1918 წლის იანვარში უნდა ჩატარებულიყო დამფუძნებელი კრება. Da აი მაშინ უნდა გადაწყვეტილიყო და ამაზე უკვე ქართველების ამ საკითხზე მუშაობდნენ. Მაგრამ რასაფრთხეს გულისხმობდნენ? რასაფრთხეს გულისხმობდნენ იმას, რომ ეროვნული მიშნის მიხედვით საეკლესიო სამართლით არ შეიძლება ჩვენი მდგომარეობა. იყო წინააღმდეგი. მეორე ის, რომ ქართველები, ქართული ეკლესია და ზოგადად დოკუმენტები მოხდებოდა რაზედაც. არა, ეროვნულში დრას ნიშნავს, მაგრამ თქვათ ნიშნავს იმას, რომ ეს ეუბნებოდა, რომ ეს კათალიკოსი იქნება, თქვა, მარტო ქართველებისა, თქვა, აქ ცხოვრობენ ოსები, აქ ცხოვრობენ რუსები, რუსების კათალიკოსი არის, ან საქართველოში, ან თბილისში, თბილისში, მაგალითად თბილისში, ხო? რუსებს ეყოლებოდა თავიანთი მოსკოვის პატრიარქი, ხოლო ქართველებს ეყოლებოდა თავიანთი პატრიარქი, საქართველოში, ანუ საქართველოში. აკასეში ეგზარქოსი, მაგრამ მაინც ვიტყვი, დროებითმა მთავრობა მერე გამოაგზავნა დიდი კანონისტი, ცნობილი კარტაშევი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში. ბენეშევიჩი, ვლადიმერ ბენეშევიჩი. არა, კარტაშევი შემდგომ ბენეშევიჩი კიდე სხვა არის, კარტაშევი, რომელიც იყო საქართველოში ჩამოსული და კარტაშევი იყო მე ზუსტად ეს ობერპროკურორის ადგილზე იჯდა, რომელმაც ვერ შემოშალა დროებითმა მთავრობამ ახალი სხვა დოკუმენტი მეც გამოქვეყნებული აქვს, რომელშიც აღიარებული საქართველოს ეკლესიის ტერიტორიული ავტოკეფალია. ანუ დროებითმა მთავრობა ეს აღიარა. ჩვენ ტერიტორიული ავტოკეფალია. მაგრამ ამ დოკუმენტში მე უფე შემდგომ იმაში, ოღონდ პირველში არა, პირველში ამ დოკუმენტში ჩადებული იყო რომ ეპისკოპოსი უნდა ყოლოდათ რუსებს საქართველოს. არა, შეიქმნა კიდეც კავკასიის საეგზახო ცოტა. არა, ესა უნდათ დიდი ბოდიშეხტი. მე ამასობაში 18 წელი მოვიდა და ჩვენ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა, მაგრამ რუსები ისე მოქმედებდნენ და უნდათ თბილისში რუსული სამეტროპოლიტო ცენტრი შექმნა თბილისში. ეს უნდა იყოს, ესე აღერქმეოდა ამ ეკლესიას საქართველოს საეგზარქოსო, ერქმეოდა კავკასიის საეგზარქოსო და ცენტრი უნდა ყოფილიყო თბილისში, სიონში უნდა ჯდარიყო კავკასიის ეგზარქოსი რუსისა. ამას დაასრო ლეონიდე იყო უბრძენესი. აი ერთ-ერთი მთავარი შემოქმედა ავტოკეფალისა, რადგანაც 100 წლის თავი ახლა მაინც იქნება თქვა 1-2 სიტყვა ლეონიდეს სულ მიუწყებულია. ესე მაგას მანდაც დიდი ბედი არ ქონდა. ეს გარდაცვალებაც ისე იყო ტრაგიკული. და ლეონიდემ სიბრძნით მოახერხა რომ თბილისში გახსნა, ესე დაარსა, დაასრო რუსებს, ესე თქვა რუსებს დააპირებდა სექტემბრის თვეში, ამან აგვისტოს თვეში დაარსა თბილისში სამეტროპოლიტო კათედრა, თბილისის კათედრა აღადგინა. თვითონ იყო. ესე თბილისში, ანუ იყო ცალკე კათედრა. მერე იმის მერე გავიდა წლები და საჭირო გახდა რუკა აღარიყო საფრთხე, რომ გაერთიანებულიყო მცხეთა თბილისის ეპარქია, ერთ ეპარქიად. და საყვედურებს ამბობს, აღარ ზოგიერთი ახალგაზრდა და სტუდენტი და ზოგიერთი ისტორიკოსიც, რომ აი რატო გააკეთა თბილისში, რა საჭირო იყო აი ესა თბილისის კათედრას და მესენ ერთმანეთს ხო ესე თქვა შეიძლება მოხდეს რაღაცა ესე ერთმანეთის წინააღმდეგობა. ცნობილია ეს იყო რუსების წინააღმდეგ და ეს იყო ძალიან მართალი ბრძანდებით. ამ დოკუმენტში ჩადო საქართველოს ეკლესიის წარმომადგენლობამ, რომელმაც შეადგინეს ეს დოკუმენტი და ითქვა თქვენ რადგან ასე ითხოვთ, რომ ფილეტიზმი დაინერგო საქართველოში, რუსები, ისა ბერძნები და სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის ხალხები, რომლებიც ცხოვრობენ, თქვენ მოაქციოთ ეს რუსულ საეგზარქოსოს დაქვემდებარებაში? ეს გამოიწვევს დაპირისპირებას? ჩვენ თანახმავართ, რომ რუსებს ყავდეთ თავიანთი მთავარ ეპისკოპოსი, რომელიც დაექვემდებარება ჩვენს პატრიარქს. რომელიც დაექვემდებარება ჩვენს პატრიარქს, არა რუსეთის პატრიარქს. არა, მათ ზოგადად მთლიანად დახურეს საქართველოში რუსული სამრევლოები, აუკრძალეს რუსებს საქართველოს ეკლესიის მღვდელმსახურებისგან ზიარება, აღსარება და სხვა საიდუმლოთა შესრულება და ამას ეუბნებოდნენ, თუ თქვენ მიიღებთ ამაინ შეყვალთ ქართულ ეკლესიაში, ვი პაპა ჯოჭე ვათ. იმ დროს ეკლესიისა და იმის სახელმწიფოს გამიჯუნა, რომ მოხდა ჟორდანიას პერიოდში, იმ დროს რუსული საეგზარქოსო გაუქმდა საქართველოში, გაუვიდა მას ის და გადაბარგდნენ და წავიდნენ, მაგრამ წავიდნენ აფხაზეთში.
შორს არ წასულან ისინი. ამისთვის ნაყოფიერი ნიადაგის მომზადება მათ აფხაზეთში წადეს. ამის ნათელი მაგალითია საქართველოს საკათალიკოსოდან წარგზავნილი ამბროსი ხელაიას მოღვაწეობა მიტროპოლიტად რომ დაინიშნა აფხაზეთში, იქ რას უკეთებს მას რუსი სასულიერო სამღვდელოება, რომ ეკლესიაში არ უშვებენ, თავისი ბინა არ აქვს, ბინა არ მისცეს მიტროპოლიტ, არ აძლევენ გასაქანს. ხალხი, იქაური ხალხი იყო ჩვენ სამღვდელოების მხარეს. რა თქმა უნდა, ხალხი დაბრუნდა ფურცელზე, რუსულ ფურცლებზე, საარქეოში ეს არ ჩანდა, მაგრამ სინამდვილეში ხალხის ნათლობა, ეს წესისაგება თუ ჯვრისწერა თუ რაც იყო, აი ამ ზუსტად ამ დეონილ ჩვენ ქართული სამღვდელოებასთან ქონდა ხალხთან რეალური ეკლესია არსებობდა, ქართული ეკლესია რეალურად რეალობა, რომელსაც არ აღერებდა იმ მომენტში რაღაც პოლიტიკური სისტემა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ავტოკეფალიის აღდგენის შესახებ, აუცილებელია გავითვალისწინოთ ის ფაქტორიც, რომ რუსეთში იყვნენ ადამიანები, რომლებიც ხარს უჭერდნენ ავტოკეფალიის მოძრაობას. ჩვენ არ უნდა დავიწყოთ ნიკოლოზ დურნოვის მოღვაწეობა. დურნოვი და პეტერბურგში გამომავალი პეტერბურგის უწყება, რომელიც 1899 წლიდან გამოდიოდა და 17 წლის აი ბოლშევიკები რომ მოვიდნენ შეწყვეტა არსებობა და პეტროგრადის ведомости ერქვა მერე. აი ამ პერიოდულ გამოცემაში ხშირად იწერებოდა დუნოვოს წერილები. 905 წელს, როდესაც ქართველი კირიონი და ლეონიდე წინარე საეკლესიო სათათბიროს სხდომებში მონაწილეობდნენ, აი ხშირად იბეჭდებოდა დუნოვოსა და მათი წერილები. ძალიან საინტერესოა და ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ დეპეშები მოვიდა იქიდან, სწორედ ნიკოლოზ დურნოვმ და ამ გაზეთის რედაქციამ საინტერესო წერილები გამოაქვეყნა და უფრო მეტიც თბილისის სასულიერო სემინარიის არაქართველმა სასულიერო პედაგოგებმა, აგერ გაზეთ საქართველოსია დაბეჭდილი, შესანიშნავი პუბლიკაცია გამოაქვეყნეს, მიესალმენ ისინი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას, ასე რომ ქართველებს ყავდათ ამხრივ გულშემატკივრება. ესეთი მომენტი არის, რომ მაინც ეს არ იყო წყალობა. რატომ? ესე იგი, ეს იყო რეალური ფაქტის აღნიშვნა სახელმწიფოს მიერ. ანუ ჩვენმა სამღვდელოებამ ურთულეს და უმძიმეს საოცარ, ესე იგი ამ ბოლშევიკური ასე და ტირანიის დროს, როცა ინგრეოდა და ნადგურდებოდა ეკლესია და სასულიერები და მორწმუნეები, შეძლეს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის შენარჩუნება, პატრიარქის ინსტიტუტის შენარჩუნება. ეს იმ დროს და რუსეთმა ვერ შეძლო, უზარმაზარმა რუსეთის იმპერიამ ვერ შეძლო. ის რაც ვერ შეძლო რუსეთმა, ეს დასაფასებელია. ჩვენ როგორი თავდადებაა, თქვენ კარგად იცით, რა თქმა უნდა, ორივე ამ საკითხზე მუშაობთ, არქივები. როგორ საშინელ სატანჯელს იტანს, ითმენს ჩვენი სამღვდელოება, როგორმე შეინარჩუნოს ეს ინსტიტუტი, პატრიარქობის ინსტიტუტი. თქვენს პატრიარქობის ინსტიტუტი შეინარჩუნა ქართულმა ეკლესიამ, როცა რუსეთის ეკლესიის აღდგენა უნდა, ეს იძულებული არიან ანგარიში გაუწიონ რეალობას, ანუ ეს საქართველოს თუ მოაქცევ რუსეთის ეკლესიის წიაღში, ეს უკვე არსებობს, ეს რეალობა, საპატრიარქო ინსტიტუტი არსებობს, რომელიც არ უნდა სინამდვილეში, საბჭოს არ უნდა ჩვენ კონდა საპატრიარქო. ამიტომაც რაც იყო რეალობა, მას გაუწიეს ანგარიში და რუსეთის სახელმწიფომ მასში რა ვქრათ, როგორ მოგცეთ, ბოლო-ბოლო გადაწყვეტეს, რომ ეცნოთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, საპატრიარქო ღირსება, ეს მეექვსე ადგილი. ჩვენ მაინც არ გამოგჩეს ის, რომ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას მოყვა პირველი საეკლესიო კრება. აი ამაზე იქნებ გამომახვილეთ ყურადღება და მე უფრო კარგად აღნიშნა, რომ ძალიან დიდი იყო ღვაწლი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენაში იმდროინდელი გურიას სამეგრელოს ეპისკოპოსი ლეონიდე ოქროპერიძის ღვაწლი, რომელიც როდესაც 25 მარტს სვეტიცხოველში აღდგა ავტოკეფალია, სწორედ ის ხელმძღვანელობდა ამას და იგი არჩეული იქნა საქართველოს ეკლესიის დროებით მართველობის თავმჯდომარედ და ასევე კათალიკოს პატრიარქის მოსაყდად და აი ამ პერიოდიდან მოყოლებული იგი ესე იგი ამ დროებით მართველობაში საერო პირებთან ერთად, სასულიერო პირებთან ერთად საერო პირებით შედიოდნენ, ცნობილი საზოგადო მოღვაწეები,
და შედიოდნენ ვასილ ბარნოვის უფრო მგალობლიშვილი და სხვები და მოამზადეს ყველაფერი იმისათვის რომ კანონიკურ საფუძველზე მომხდარიყო ჩატარებულიყო საეკლესიო კრება პირველი საეკლესიო კრება და საინტერესო რა არის იცით მართალია რუსეთის დროებით მთავრობამ 10 და რუსეთის სინოდმა 1917 წლის 25 ივნისს ცნეს საქართველოს ავტოკეფალია ეროვნული ნიშნის მიხედვით მაგრამ საქართველოს ეკლესიის მართველობას ეს არ გაუთვალისწინებია და 1917 წლის 8-17 სექტემბერს როდესაც ჩატარდა საეკლესიო კრება ამ კრებაზე მიღებული კანონები ეს იყო დებულება რომელიც შეიმუშავეს აქ ეროვნული ნიშნის მიხედვით არ არის ტერიტორიული ნიშნის მიხედვით არის ლეონიდე პირველი დღიდანვე 12 მარტს მე 19 მარტს და შემდგომ 1 მაისს ქადაგებით რომ გამოდის პირველ რიგში აყენებს რომ თავისუფალი ეკლესია მონობაში მყოფი ერითო არაბუნებრივი მოვლენაო გაუმარჯოს თავისუფალ ეკლესიას თავისუფალ ქვეყანასთან ერთად და პირველ რიგში აყენებდა სახელმწიფოებრივი საგეც ეს აღდგენის საგეც რატო მნიშვნელოვანი იმიტომ ამ მნიშვნელოვანი რომ ამ დროს არც ერთი პოლიტიკური პარტია მათ შორის იმიტომ ებრძოდნენ ბოლშევიკებს და მეშევიკებს მე ვქვი აი ძალიან საინტერესოა სახელმწიფო არსულდათ ბოლშევიკებს და მეშევიკებს ეროვნული დემოკრატები რომლებიც მომხრენი იყვნენ დამოუკიდებლობის აღდგენისა არ მოითხოვენ ისინი ისინი მოითხოვენ მათ გაზეთზე საქართველოს რო გამოდიოდა პირველ გვერდზე დიდი ასოებით ეწერა გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს თავისუფალ რუსეთში ახალგაზრდა ეპისკოპოსი ვიყავე მაშინ კარგად მახსოვს და იქ უნდა საპატრიარქოში ვიყავე და მოდიოდა კონსტანტინოპოლიდან კონსტანტინოპოლიდან წერილები სადაც ეწერა მაგალითად ასეთ რაღაცა რომ საქართველოს კათოლიკოს არ იყო პატრიარქი პატრიარქი ეს არცობდა კონსტანტინოპოლი ამას მე კონსტანტინოპოლი ამ დროს თქვენ არ ვიცით ჩვენ სადაგაყენოთ ავტოკეფალიაში ვერ გაყენებთ ამიტომ მოგვერცით მოდიოდა სულ წერილები ასეთი ჩვენ პატრიარქი მუდამ ეთხოვდა რომ მოგვერცით ავტოკეფალია ცალით ჩვენი ავტოკეფალია ბრუსელს ხო და მოგვერცით მასალები აი თქვენ რომ ზარნეთ საისტორიო წყაროები არ აქვს მასალები არ აქვს გამოკვლევები არ აქვს ამიტომაც პატრიარქმა მოკრება მეცნიერები ყველანი წყობდა მათ შორის ესე იგი მეც ისტორიის მართ შემატყო და მეც სიონდის წევრი ვიყავდი ასე ვთქვათ მეოლებოდა კიდევაც მაგრამ მე დამავალა რომ ესე იგი დიპტიხის შესახებ უნდა დამეწერა თემა ჩვენი კონსტიტუციები რომელსაც არ აღიარებს და არ აღიარებდა და ასევე ავტოკეფალიის შესახებ და ავტოკეფალიას მას ერთ-ერთი სიტყვა უნდა თქვა თქვენ ძანეთ რომ არ არსებობდა ძველი საბუთები არ არსებობდა ხა რატო არა იმიტომ არ არსებობდა რო ძველი საქართველო და ის ძველი ანტიოქია და ისინიც ამბობდნენ რომ საქართველოს ეკლესია ავტოკეფალური არის მოციქულთა კულტა დროიდან. ანუ რაც გიორგი მთაწმინდელმა თქვა, თქვენ კარგად გახსოვთ, ანუ ის იყო იმ გიორგი მთაწმინდელის გამო კი არა, არამედ იმის გამო რომ ეს იყო ნამდვილად ასეთი ამბავი რომ ესე იგი როცა მოციქულები არსებდნენ ეკლესიებს, პირველი ეკლესიები იყო ავტოკეფალურები. თქოს ახლა ალექსანდრის ეკლესია დაარსა მოციქულმა. შეხ რო დაიწყოთ ზიება ალექსანდრის ეკლესიას, რატომ არ აქვს ავტოკეფალის საბუთები? როდის დაკარგა ალექსანდრე ოდესმე არსებობდა ავტოკეფალის ალექსანდრის ეკლესიას ავტოკეფალის დოკუმენტი არა აქვს. რატომ არ აქვს? იმიტომ რომ არ მოუპოვებია მას ალექსანდრის ეკლესია დაარსა მოციქულმა. თქოს ანტიოქეს ეკლესიას თქვა რაღაცა მოხდა. და აი ვთხოვოთ ანტიოქეს ეკლესიას მოგვიცე შენი ავტოკეფალის საბუთი. ვერ მოგცემს, არა აქვს, იმიტომ რომ ეს დაარსა მოციქულმა, ესე იგი დაარსებდროდან არის ავტოკეფალური. ასევე გიორგი მთაწმინდელი ამბობს და სამართლის წყარო გადმოუღო კიდევაც, თქვენ გახსოვთ ანტიოქეს პატრიარქს და უთხრა რომ აი ნახეთ, იქადაგა ჩვენთან წინა მოციქულმა, კი იქადაგა დაარსა საქართველოს ეკლესია. დიახ დაარსა ამბობს ეს მოწინააღმდეგე პატრიარქი. ესე იგი არის ავტომატურად ესა სამართლის საბუთი არის ავტოკეფალური მოციქულთა დროიდან, ანუ არ ეძებდნენ ამ საბუთებს. თქვენ ძანეთ რომ არ არსებობდა ძველი საბუთები, არ არსებობდა. ხა რატო არა, იმიტომ არსებობდა, რომ ძველი საქართველო და ის ძველი ანტიოქია და ისინიც ამბობდნენ, რომ საქართველოს ეკლესია ავტოკეფალური არის მოციქულთა დროიდან. ანუ რაც გიორგი მთაწმინდელმა თქვა, თქვენ კარგად გახსოვთ, ანუ ის იყო იმ გიორგი მთაწმინდელის გამო კი არა, არამედ იმის გამო, რომ ეს იყო ნამდვილად ასეთი ამბავი, რომ ესე იგი როცა მოციქულები არსებდნენ ეკლესიებს, პირველი ეკლესიები იყო ავტოკეფალურები. თქოს ახლა ალექსანდრის ეკლესია დაარსა მოციქულმა. შეხ რო დაიწყოთ ზიება ალექსანდრის ეკლესიას, რატომ არ აქვს ავტოკეფალის საბუთები? როდის დაკარგა ალექსანდრე ოდესმე არსებობდა ავტოკეფალის ალექსანდრის ეკლესიას ავტოკეფალის დოკუმენტი არა აქვს. რატომ არ აქვს? იმიტომ რომ არ მოუპოვებია მას ავტოკეფალის ეკლესია დაარსა მოციქულმა. თქოს ანტიოქეს ეკლესიას
თქვა რაღაცა მოხდა და აი ვთხოვეთ ანტიოქიის ეკლესიას მოგუსია შენი ავტოკეფალის საბუთი. ვერ მოგცემს, არა აქვს, იმიტომ რომ ეს დაარსა მოციქულმა, ესე იგი დაარსებული დროდან არის ავტოკეფალური. ასევე გიორგი მთაწმინდელი ამბობს და სამართლის წყარო გადმოუღო კიდევაც თქვენ გახსოვთ ანტიოქიის პატრიარქს და უთხრა რომ აი ნახეთ იქადაგა ჩვენთან წინა მოციქულმა კი იქადაგა დაარსა საქართველოს ეკლესია. დიახ დაარსა ამბობს ეს მოწინააღმდეგე პატრიარქი. ესე იგი არის ავტომატურად ესა სამართლის საბუთი არის ავტოკეფალური მოციქულთა დროიდან. ჩვენი გადაცემა დასრულდა. დღეს ჩვენ საუბრობთ ავტოკეფალიის აღდგენის 100 წლის თავთან დაკავშირებით. ჩვენი სტუმრები იყვნენ მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, ისტორიკოსები ელდარ ბუბულაშვილი და მედეა ბენდელიანი. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრაზე. გლოცავთ.